მოგესალმებით მეგობრებო, ეს მე ვარ ემს კრერი. იგივენაირად შოკერა ბომბარდირო, იგივენაირად რა თქმა ცხელია და გილოცავთ აღდგომას მეგობრებო, აღდგომის დღე მალე ისა დღესასწაულს და ეს წადით კარგად ყოფილიყავით თქვენს ოჯახებთან ერთად. და დავიწყოთ, მოდი ვიდეო. მოკლედ მეგობრებო, თამაში დაიწყო და ამ თამაშს ჰქვია Battle Gang-ი. მოდი ბიჭო, რატი ვარ კვარაცხელია უბანებს გასტირებთ, რამე პრობლემა გაქვს? და ესე იმენა ბრუსლი ვარ. აი მანქანა მიიჯვი. ეუფ. ეუფ. ეუფ, ეუფ, ეუფ. მოდით ბიჭო აქა. Battle Gang-ი ვარ, Battle Gang-ში ვარ იმენა. აუ რა მჭირსო? რა ხდებათო? დავაი ეხლა საცხახარათ, მოდით აქა. ზღვენი. გაყინულია ეხლა მანქანა და რა ვერ დაეჯახა ჩემი. აი ბიჭო, ვინ გონია თავი? ესე დროზე გავჩერდე, ჩემი კაი. დროზე. ჩემი ავაგროვო ქულები, მოდი შენი ვისი ქულა აიღე შე უპატრონო, ჯერ ნება რა მომეცი. და მერე აიღე ქულები, მე ნაგავი გათახსირებული. ეუ. დროზე გაჩერდი შე კაცო. ბრუსლი ვარ ბიჭო. გეუბნებით. ბრუსლი ვარ თქო ჯეკი ჩანი. ჯეკი ჩანი ვარ. ო, ბრუსლი. და მანქანა მიიჯვი ეგ დედა დატირევი. აი ხო ბიჭო, ოი მე მოკლედ მეგობრებო გადავედით მომდევნო game mode-ში და ამ თამაშის მიზანია, ანუ გვირგვინი უნდა აიღო და მერვიხანი უნდა გქონდეს, რომ მოწინააღმდეგემ არ წაგართვას უნდა გაიქცე, რომ მოიგო. მერვიხანი უნდა გქონდეს გვირგვინი. ჩემიანს აქ ეს კაია. ეს კაია, ჩემიანს აქ ზუსტად. აი, გადავარდი, ჩემი კაი. დავაი. მოდი თქვენი აქ. ოი, ჩემ დიდო აუ მოწინააღმდეგეს აქ ისა რა ქვია გვირგვინი მოწინააღმდეგეს აქვს სამწუხაროდ, მაგრამ ამათ ეხლა ავაკაპოტებ. ო მე მე ვარ. არ მეშინია ძმა, ჩემ წინაშე ვინც დგას ბოლოს ცუდად ხდება. გეიგეთ ბიჭო, რა გეგონათ ბიჭო, არ მოვიგებდით ჩქიმ ფეხებ ბიჭო. ლეგენდა ვარ ემს კილერი ბრატ. კიდევ MC ლეგენდა MC. მოკლედ მეგობრებო, ახალ game mode-ზე გადავედით, ფუტბოლ, ფეხბურთი. ქართულად. აი ბიჭო, რა პრობლემა გაქვს ერთივე?. უკანონო ფეხბურთი მეგობრებო, უკანონო ფეხბურთი. და მაქსიმუმია 5 გოლი. მოდი ბიჭო. ახ, გაგვიტანეს. არა, ჰოპა, ბურთი მაქვს. ჰოპა. ჰოპა. ო, გოლი, გოლი გასკდით გულზე. იმენა პრეზიდენტის კარაქებს მიხედე ჯობს. დავაი ბიჭო, რა გეგონა ბიჭო? MC ვაკინერი რეგ დავარეპებ ეს ბიჭო. დაჩხუბის ბიჭო. ბიჭო, რა გინდა რას დავსდე მე პედოფილი ეპშტეინის ძმა ხარ. ტყუპისანი ხარ თუ ვინ ხარ? ვისა ბიჭო? ო, უ, მოდი მოდი ეპშტეინის მოძევარი. ახ. ობა. ო, ო, ო. ო. ჩემი ანები სად ჩემ ფეხებში არიან? ჩემი ვაგებთ? სამი გოლი გვაქვს. ვისა ბიჭო, გაგიხევთ მაგ გაგიტეხავთ მაგ ძულებს ბიჭო. ო. და გაგიტეხავთ ბიჭო მაგ ძულებს მეთქი ჩემი კაი მეორედ არ გამეუმრე. ჩემი რა დებილები არიან ჩემი ანები. აიმე თქვენ რა მოგიწყდათ სულ რა ბიჭია არა მიჩივროთ. თქვენ რა მოგიწყდათ ოჯახი თქვენ. კაიო ეს ხუმრობით, ხუმრობით. მოკლედ მეგობრებო, გადავედით მომდევნო რაუნდზე. ქათმობანა. ბევრი ქათმები უნდა ავიღოთ. კაროჩე. კაროჩე. მოდით ბიჭო აქ. მოდით ბიჭო აქ არ მეშინია მე თქვენი ჩემი. ვაფშე აი ავწიეთ. მაგარი. ბიჭო, ქათამი აგვაწალა. უკან დავიბრუნებთ. მოწინააღმდეგე ავიღებ, არა, არა უშავს. ქათამიც ავიღეთ. ბიჭო, ვისა შენა? შენა ბავაზრალო. აა, უი. ობა. მოდი. აუ, რო ვარ ჩემი გლადიატორი ვარ. ფუ, შენი წავაგეთ მეგობრებო, ეს ხერი დღეს რაღაც ცუდად მიდის მდგომარეობები. მოდი გადავედეთ მომდევნო რაუნდზე. მოკლედ მეგობრებო, ახალ game mode-ზე გადავედით race-ზე, race-ში თუ ზე. და კარგად მივდივარ ჩემი აზრით. ვისა ბიჭო შენ? ჰე, გადავაგდეთ. დებილი ხარ ძმა, დებილი ხარ, მეტი არაფერი. მარტო დებილი ხარ, დებილი. ბიჭო, ვისა, ერთი. ჯერ იცოდე ვის ეჯიბრები და მერე. შეჯიბრე ბიჭო, რატი ვარ კვარაცხელია. იგივენაირად ეფსი კირელი შოკერა ბომბარდირო, არ მეშინია არავის. ჩემი კაი ბიჭო, ეხლა დაახვიეთ აქედან. ოკეი, აქ კარგად მივდივართ. ნუ მეგობრებო, სტამბლ გაის ესავითაა და ესე მე ვიწევ ბიჭო, წინ არ მეშინია ჩემი რატი ვარ კვარაცხელია ბიჭო. ვისა ბიჭო, რატი ვარ კვარაცხელია? მაი აქ მე გიქცა. ჩმორიკა. აგერა. ეს ჩმორიკა. ოდი ბიჭო, არ მეშინი. კაი, ვიქცე ჯობს. გაქცევით ჯობს. ოჰოჰო, მაგარა ვკერე. ბოლოა, ბოლო ლეველია. აუ, ბანდება არიან. ო, დავაი, მოვიგეთ. გასკდით გულზე. მოკლედ მეგობრებო, ამით სრულდება დღევანდელი ეპიზოდი. იმედია და გავიწყდეთ რომ გამოიწვევთ არხი და დალაიქოთ ვიდეო. აბა ჰე და აბა ჰო. Peace.